პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ საერთოდ ეკლესიაში ადამიანის სიარულს იწყებს მას შემდეგ, როდესაც მას რამე განსაცდელი შეხვდება. თუ მე ჩემ პირად მაგალითს ვიტყვი, როდესაც ბაბუ გარდამეცვალა, მეც და ჩემმა მთელმა ოჯახმაც დავიწყეთ ეკლესიაში სიარული. მაგრამ ეს გაგრძელდა დაახლოებით 1 წელიწადი, მაგრამ შემდეგ რატომღაც იშვიათად მივდიოდით ეკლესიაში, შემდეგ ეს უფრო იშვიათი სახის ხდებოდა და ბოლოს უკვე გავწყვიტეთ სიარული ეკლესიაში. მე ამას ჩემ თავსაც ვაბრალებ, მაგრამ უფრო ალბათ მშობლების ბრალიც, რადგანაც სამსახურს აბრალებდნენ, შემდეგ ისე შმაკის ცდუნებები და ასე შემდეგ. მაგრამ ბოლოს მივხვდი, რომ თუ აუყვებოდი ჩემი ოჯახის წარმოს, საერთოდ აღარ მივლიდი ეკლესიაში, ამიტომ გადავწყვიტეთ მე და ჩემ მეგობრებმა, რომ წავსულიყავით ერთად. და ეხლა დავდივართ უკვე 4 ადამიანი ერთად ეკლესიაში და როდესაც მივდივართ ჩემ მამაოსთან, ყოველთვის მაქვს გამოხილებული ყოველდღება კომპიუტერზე. კომპიუტერზე გვაქვს ყოველთვის საუბარი და ყოველთვის მეუბნება იმას, რომ ეს არის ადამიანისთვის ყველაზე საშინელი რამ, უფრო მე პირადად ჩაც ვიყენებ უფრო კომპიუტერში და არა შემეცნებითი გზით არ ვუდგები კომპიუტერს, ამას ვეუბნები ყველაფერს. და ჩემი ერთ პირველი არის მოზარდების ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა არის კომპიუტერი და პროგრამის კომპიუტერის თამაშები, რომლებიც შემდგომ აგრესიას იწვევს მათში. და ეს ანუ ჩემი აზრით უნდა დადიოდეს მოძღვარი სკოლებში თვეში ერთხელ მაინც, რადგანაც ჩემი კლასელებიდან ბიჭები, რომლებიც ბიჭებთან რომლებთანაც მე მაქვს კონტაქტი, ყოველთვის მსმენია, რომ გვინდა რომ ვინმე დაგველაპარაკოს, მეც მაგალითად მიჩნდება კითხვები, რომლებიც მინდა რომ ჩემ დავიკმაყოფილო და ამის მე მყავს მოძღვარი და ამიტომაც დავდივარ, მაგრამ ვისაც არ აყავს და ვინც ვერ მიდის, ვერ იკმაყოფილებს მის კითხვებს, თუნდაც პოლიტიკასთან დაკავშირებითაც გვიჩნდება კითხვები. საზოგადოებრივ მოვლენებთანაც დაკავშირებით და ბავშვის აგრესიებთანაც დაკავშირებით.